მოგესალმებით. ახლახანს დასრულდა მუშაობა ფიზიკის საბაზო საფეხურის სტანდარტის პირველად ვერსიაზე, რომელიც უკვე საჯარო განხილვებზე არის წარმოდგენილი. სტანდარტი შედგება რამდენიმე ნაწილისაგან. პირველი ნაწილი ეს გახლავთ საგნის სწავლა-სწავლების მიზნები, რომელიც მოგვითხრობს თუ რატომ უნდა ვისწავლოთ ეს საგანი, რა სარგებლებს მოუტანს, ასე ვთქვათ, მოსწავლეს ეს საგანი, როგორც კომპეტენციების განვითარების მიმართულებით, ასევე პიროვნული განვითარების მიმართულებით, ასე ვთქვათ. მეორე ნაწილი საგნის სტანდარტის შეეხება შედეგებს, რომელიც დაფუძნებულია 4 ძირითად ცნებაზე, საგნის 4 სამიზნე ცნებაზე. ეს სამიზნე ცნებებია მატერია, ენერგია, ძალა და ფიზიკური პროცესი. შესაბამისად, შედეგებიც გვაქვს 4 და თითოეული მათგანი არის შესატყვისი ამ სამიზნე ცნებების. მეორე ნაწილში ასევე შედეგებთან ერთად წარმოდგენილია ამ შედეგის მიღწევის ინდიკატორები და სამიზნე ცნებათა მოცულობა, სამიზნე ცნების აღწერილობა, რომელზე დაფუძნებითაც მიიღწევა შედეგები. სტანდარტის მესამე ნაწილში წარმოდგენილია სავალდებულო თემები და მათი შინაარსი. ეს თემებია მაგალითად მექანიკური მოვლენები, სითბური მოვლენები, ელექტრული მოვლენები, გეომეტრიული ოპტიკა. განახლებულ სასწავლო გეგმაში აქცენტი უფრო მეტად არის გადატანილი ღირებულებით ნაწილზე და კომპეტენციების განვითარების ნაწილზე, ასე ვთქვათ. წინა თაობის ეროვნული სასწავლო გეგმასთან შედარებით, განახლებულ სასწავლო გეგმაში, მაგალითად ფიზიკის საბაზო საფეხურის სტანდარტის წარმოდგენილ ვერსიაში ვნახავთ საგნობრივ შედეგებს, რომელიც ფორმულირებულია იმდაგვარად, რომ შედეგი ავტომატურად მოიცავს მის ფუნქციურ კომპონენტსაც, ანუ ბოლოვდება ისეთი ფრაზით, რომელიც გვიჩვენებს თუ რა მიზანი შეიძლება ჰქონდეს ამ კონკრეტული შედეგის მიღწევას და შესაბამისად ზოგადად საგნის სწავლას. 4-ვე შედეგი საბაზო საფეხურის ბოლოს რაც უნდა მიიღწეს, დიალოგშია საგნის სწავლა-სწავლების მიზნებთან, რაც ერთის მხრივ გაცილებით უფრო მეტად უსვამს ხაზს იმას, თუ რატომ უნდა დადგეს ეს შედეგები და რა ღირებულებითი ნაწილი უნდა ჰქონდეს მას. მესამე კომპონენტი, რომელიც ასევე ამას მიგვითითებს, თუ რატომ არის განახლებული სასწავლო გეგმა უფრო მეტად კომპეტენციებზე ორიენტირებული, ამას ჩვენ ვნახავთ საგნის შედეგების შესაბამის ინდიკატორებში, შედეგების მიღწევის ინდიკატორებში, რომელიც ფორმულირებულია და წარმოდგენილია იმდაგვარად, რომ თითოეული ინდიკატორი ან ინდიკატორთა ჯგუფი მიუთითებს სხვადასხვანაირად, სხვადასხვა გზებით აი ამ კონკრეტული საგნობრივი შედეგის მიღწევას. განახლებულ სასწავლო გეგმაში აქცენტი ასევე გაკეთებულია საგანთა შორის კავშირების უფრო მკვეთრად წარმოჩენაზე. რასაც მიანიშნებს ახალი ჩანაწერი, რომელიც წინა თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმაში, მაგალითად სტანდარტებში ეს არ გვხვდებოდა. თუ ვნახავთ სამიზნე ცნების აღწერილობის ნაწილს, თითოეული სამიზნე ცნების აღწერილობის ბოლოს გვაქვს ჩანაწერი, რომელიც დიალოგში მოდის კონკრეტული საგნის მომიჯნავე სხვა საგნებთან. ჩვენს მაგალითზე რო ვთქვათ, მაგალითად სამიზნე ცნება მატერიის აღწერილობის ბოლოს გვაქვს ჩანაწერი, რომ მოსწავლეს სამიზნე ცნება მატერიის გააზრება და ეხმარება მისი მომიჯნავე საგნების, მაგალითად ბიოლოგიის და ქიმიის სამიზნე ცნებების მიღწევასა და გააზრებაში. განახლებული სასწავლო გეგმისთვის ასევე პრიორიტეტია ხელსაყრელი გარემოს ჩამოყალიბება ინკლუზიური განათლების მისაღწევად. ჩვენ სტანდარტის მაგალითზე თუ ვიმსჯელებთ, ეს რამდენიმე ადგილზე შეიძლება ჩანდეს. დავიწყოთ იმით, რომ შედეგები კვლავ საფეხურეობრივია, რაც ამას ცალსახად უწყობს ხელს. ამის გარდა თითოეული შედეგს თან ახლავს შეფასების ინდიკატორები, რომელიც ფორმულირებულია და დანაწევრებულია, დაყოფილია იმდაგვარად, რომ შესაძლებელია შედეგზე გასვლა სხვადასხვა ინდიკატორის მიღწევით, ან ინდიკატორთა გარკვეული კომბინაციის, წყვილების, სამეულების და ასე შემდეგ მიღწევით. ამის გარდა ფიზიკის საბაზო საფეხურის სტანდარტში ასევე ვეღარ შევხვდებით ეგრეთ წოდებულ თემატურ ინდიკატორებს. შეიძლება ითქვას ეს იყო შედეგი წარმოდგენილი თემაში, რომელიც გაცილებით მკაცრ მოთხოვნებს უყენებდა თითოეული თემის შესწავლას და ამ მხრივ, როდესაც გვაქვს მხოლოდ განზოგადებული ინდიკატორები და ეს ინდიკატორები ყველა თემაში ერთნაირად და თანაბრად რეალიზდება, გაცილებით უფრო მოსახერხებელია ინკლუზიური სასწავლო გარემოს შექმნა აღნიშნული საგნის სწავლა-სწავლების პროცესში.
განახლებული ეროვნული სასწავლო გეგმა მორგებულია 10+2 სისტემაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ საბაზო საფეხური გვაქვს უკვე 4 წლიანი და მე-7, მე-8, მე-9, მე-10 კლასებს მოიაზრებს, ხოლო საშუალო საფეხური გვექნება მე-11 და მე-12 კლასებში. საბაზო საფეხურის პროგრამის 4 წელზე გადანაწილება ერთის მხრივ საშუალება გააჩნია, რომ განტვირთულიყო ის და თან ქონოდა იმის შესაძლებლობებიც, რომ საშუალო საფეხურიდან საბაზო საფეხურზე გადმოგვეტანა ისეთი მნიშვნელოვანი თემები, როგორც არის მაგალითად ელექტრული მოვლენები, როგორც არის მაგალითად გეომეტრიული ოპტიკა, რომელიც წინა თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმაში, თქვათ, საბაზო საფეხურზე არ გვხვდებოდა. ამის გარდა, საბაზო საფეხურის კონკრეტულ თემებში ძალიან ხშირად ჩვენ შევხვდებით ფრჩხილებში ჩასმულ შენიშვნებსა და ისეთ ჩანაწერებს, რომელიც ზღუდავს კონკრეტულ თემაში, კონკრეტულ შინაარსში რაღაც გარკვეულ სიღრმისეულ ცნობას ან კონკრეტული მათემატიკური აპარატის გამოყენებას. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ფიზიკოსებისთვის საინტერესო არის ახლა რომ თქვათ ვექტორების დგენელები ან ვექტორების გეგმილების გამოყენება იქ კონკრეტული რაოდენობრივი მსჯელობის დროს და ასე შემდეგ. განახლებული სასწავლო გეგმა წინა თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მსგავსად კვლავ ორიენტირებულია მასწავლებლებისთვის და სკოლებისთვის მეტი შემოქმედებითი თავისუფლების მიცემაზე. ჩვენი საგნის მაგალითზე რო განვიხილოთ, ეს მდგომარეობს იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკის საბაზო საფეხურის სტანდარტში წარმოდგენილი თემები სავალდებულოა, ამ თემებს ახლავს ზოგადი აღწერები, რომელიც თემის შინაარსზე მიგვითითებენ, თუ რა არ უნდა გამოგჩეს და რა არის სავალდებულო. თუმცა რა თქმა უნდა, სტანდარტში არ არის წარმოდგენილი ის ნაწილი, თუ როგორი შეიძლება იყოს ამ კონკრეტული თემის შინაარსის შედეგებამდე მისაღწევი გზები. ეს შეიძლება იყოს სასწავლო ეტაპების დაგეგმვა, ეს შეიძლება იყოს კონკრეტული საკითხების გამოკვეთა, ეს შეიძლება იყოს კონკრეტული კონტექსტ-მაგალითების წარმოჩენა, რომელთა მოფიქრებაც თავიდან ბოლომდე მასწავლებლის მხარეს გადადის. და აღნიშნული სასწავლო ეტაპების, აღნიშნული საკითხების ან კონტექსტ მაგალითების ერთობით შექმნილი კურიკულუმი, რომელიც თავიდან ბოლომდე კვლავ სკოლის მხარეს არის გადასული და სკოლას შეუძლია ეს კურიკულუმი შექმნას ყველა საგანში, იმის და მიხედვით, თუ როგორია სკოლის მისია, სკოლის ინტერესები და მასწავლებელთა ხედვები ამ მიმართულებით.